ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Зогде чиდევნულთა ახალდასახლებას მე-6 დღეა წყალი არ მიეწოდება. Пиради ცხოვრების კადრები საბარაუდო გამავრცელებელი დააკავეს. Ახალ ამბებს რადიო ათინათის ეთერში მე თია შონია გაგაცნობთ. გამარჯობა. Зугдичи Табукашвилис кучазе мдебаре девнулта дасахлебас цқали ар меецодеба адგილობრივების თქმით 10 თვის გამავლობაში როგორც ტოლუთა სამინისტროს ისე ადგილობრივ მთავრობას წყლის პრობლემასთან დაკავშირებით რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. დამნელებს ტოლუთა სამინისტროს რეგიონული სამართლოს უფროსი მანუ ჩარჩილო ჩავა შეხვდა და წყლის პრობლემის მოგვარების პირობაც დადო. Шинаган сакмета самисто самегело земосоентис полициис департаментис местис районули самартвелос танамшомлебма чатарабули оперативул сагамодзиебо гонизебеби шедегат 1960 цалс дабадебули тенгис ццецсасроли арагис уканано шедзена шенахвис бралдаби чубелши дааковс уцгаби цнобит самартвалдамцолебма дакавабули сацхорабели сахлис чхрекиса сакаэсис моделис автоматури цецсасроли араги 1 мчиди да 9 сабрзоло вазна амоигэс дакавабули чаденел данашаусахиарбс გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ განცხადება გაუცხადა, სადაც განმარტებულია ზურაბ ჯამალაშვილის და ირაკლი ფხალაძის დაკავების მიზეზი. საზოგადოებას ვაცნობთ, რომ ზურაბ ჯამალაშვილი და ადვოკატი ირაკლი ფხალაძე დაკავებული არიან ბრალდებულის სახით პირადი ცხოვრების სამსახველი უკანონო კადრების შენახვა გავრცელების ფაქტზე და არა მათი ინტერნეტ სივრცეში ატვირთვის ფაქტზე, როგორც ეს მედია საშუალებებმა გააშუქეს. მათი დაკავებისა და საქმის გარემოებთან დაკავშირებით საქართველოს პროკურატურა უახლოეს ხანში დეტალური ინფორმაციას მიაწერს საზოგადოებას. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები, ნათქვამია პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. როგორ აღმოჩნდა ვასილ ჯამალაშვილი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში, ერთ-ერთი ვერსიით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც 15 წლისამ კუდის ვებგვერდის გატეხვა და გათიშვა მოახერხა. ჯამალაშვილმა სკოლა 16 წლის ასაკში ექსტერნად დაამთავრა, უკვე 17 წლისას კი არასრულწლოვანი კუდის მეოთხე სამართლოს უფროსის მოადგილე დაინიშნა. კიბერდანაშაულის გარდა 18 წლის თანამდებობის პირს ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაში ედება. 2012 წელს იგი გირაოთი გაათავისუფლეს. საუბარია შვილ ჯამალაშვილზე. დღეს კი საქართველოს პროკურატურამ გავრცელა განცხადება, რომ დაკავებულია ვასილ ჯამალაშვილის მამა ზურაბ ჯამალაშვილი, კუდის ყოფილი თანამშრომელი, ბრალდებულის სახით პირადი ცხოვრების სამსახველი უკანონო კადრების შენახვა გავრცელების ფაქტზე და ასევე დაკავებულია მისი ადვოკატი ირაკლი ფხალაძე. სასამართლოს გადაწყვეტილებით ილია კიკაბიძეს მაესტროს ლოგოს გამოყენება აეკრძალა. გადაწყვეტილება დღეს გახდა ცნობილი. სასამართლოს ლევან გაჩეჩილაძემ ხელმეორედ მას შემდეგ მიმართა, რაც თავდაპირველად უარი მიიღო მოთხოვნაზე აეკრძალათ კიკაბიძის კომპანიისთვის ტელეკომპანია მაესტროსთვის სახელწოდება მაესტროს გამოყენება. გაჩეჩილაძემ იმავე დღეს იგივე მოთხოვნით იგივე სასამართლოს ხელახლა მიმართა. კიკაბიძე ამ ფაქტს საკუთრების უფლების შეზღუდვა თაფასებს. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის სერგო რატიანის განცხადებით, ფარული ვიდეო ჩანაწერების გავრცელებასთან დაკავშირებული დაკავებები ძალიან ბევრ კითხვას აჩენს. როგორც რატიანმა დღეს გამართულ ბრიფინგზე თქვა, დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ამ დაკავებამ გაცილებით მეტი კითხვა გააჩინა, რადგან დაკავებულს ადრე სამართალდამცავებთან ჰქონდა ურთიერთობა, ეს ვითარება კი ბევრ კითხვას ქმნის, აცხადებს უმცირესობის ერთ-ერთი ლიდერი რატიანი. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა საკანონმდებლო ინიციატივები წარადგინა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში კანონმდებლობის სახით უახლოეს მომავალში შეიტანს. ანკარაში მომხდარ ტერაქტთან დაკავშირებით თურქმა სამართალდამცველებმა 11 პირი დააკავეს. ინფორმაციას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ავრცელებს. აჰმედ დავითოღლუს განცხადებით, ხელისუფლებას უკვე აქვს უტყუარი დადასტურება იმისა, რომ 13 მარტის ტერაქტთან ქურთა მუშათა პარტიაა დაკავშირებული. რაც შეეხება გარდაცვლილებს, ამ დროისთვის 35-ვე დაღუპულის ცხედარი იდენტიფიცირებულია და მიმდინარეობს დნმ ექსპერტიზა. ქართველი მწერლის კონსტანტინე გამსახურდია სახმუზეუმში, რომელიც აბაშაში მდებარეობს, სარემონტო სამუშაოებია დაგეგმილი. ამის შესახებ სამეგრელოს ზემოსვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაცია იუწყება. გუბერნატორი ლევან შოვნია აბაშის მუნიციპალიტეტის გამგებელს შეხვდა და მისგან მოისმინა პროექტის დეტალები. იგეგმება ღია სცენის გამართვა კონსტანტინე გამსახურდია სახმუზეუმში, ასევე
სივრცე, სადაც ლიტერატურული საღამოები გამართება და სულ ადგილობრივი ბიუჯეტიდან ამისთვის 32000 ლარი დაიხარჯება. ახალი ამბები რადიო ათინათის ეთერში მე თია შონიამ გაგაცანით დროებით.